ქუთაისში გამართული მშვიდობიანი დემონსტრაცია დღეს ჟურნალისტებთან ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტსაბჭოს წევრმა გუგული მაღრაძემ შეაფასა. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით 10 ივნისის აქციამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ივანიშვილს მოსახლეობაში დიდი ნდობა აქვს. მაღრაძის განცხადებით ხელისუფლების მხრიდან დაშინებისა და ზეწოლის მიუხედავად იმერეთში ქართული ოცნების გეგმების მოსასმენად უამრავი ადამიანი შეიკრიბა. კოალიციის ერთ-ერთი ლიდერის განცხადებით აქცია დაირღვა მითი იმის შესახებ, თითქოს ხელისუფლებას რეგიონებში ბევრი მხარდამჭერი ყავს. ზე მაღრაძემ კლინტონის ვიზიტით შეაჯამა. დღეიდან ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს წევრები ჟურნალისტებს სისტემატურად შეხვდებიან. დღეს უკვე ქვეყანაში პოლიტიკას წარმართავს არა მართველი ძალა, არამედ პოლიტიკას უკვე მართავს ბიზინა ივანიშვილი და მისი პოლიტიკური ჯგუფი, პოლიტიკური კოალიცია. ეხლა არის აქტიური ქმედებები, თვითონ გეგმავს, თვითონ აკეთებს და ხელისუფლება, ასე ვთქვათ, მის დაგეგმილ ღონისძიებებზე ცდილობს, რომ რეაგირება იყოს და ამას მოწმობს ზუსტად ის, რომ გამოცხადდა, რომ ოზურგეთში იქნება შემდეგი, სააკაშვილი ჩავიდა ოზურგეთში მაშინ. კლინტონმა ძალიან ნათლად უთხრა ამ ხელისუფლებას, მიხეილ სააკაშვილს, რომ აი მაბატიათ ახლა ცოტა იმისთვის, რომ კარგი ბიჭი ხარ, რაღაცები გააკეთე, დემოკრატია და სხვა, მაგრამ ქართველებს აქვთ ეგეთი გავთ, როგორც მოსვლით გაგვახარე, ესე წასვლით გაგვახარე. ანუ წადი ისე, როგორც ესე იგი დემოკრატიულად წადი, რომ ჩვენ გქონდე შესაძლებლობა, რომ თქვათ, რომ საქართველოში მაინც განხორციელდა ეს დემოკრატიული პროცესი.